სუფრა. ესე იგი ასეთი არის. ახლა იყო ასე შოუ, ხო? და მე ახლა უნდა შოუ. თუ მე ვფიქრობ ასე კარგი. მე მქონდა ერთი ინტერვიუ. არ მახსოვს ახლა სადა, მაგრამ იყო ასე ინტერვიუ და მე დარწმუნებული ვიყავი ასე ამბიციური რომ მე ვიცი ძალიან კარგი ლაპარაკობ ქართულად. და თქვა შლომო, ხო შენ იცი ლაპარაკობ ქართულად? მეთქი კი. და რომელი ბიზნესი გაქვს ბათუმში? და მე ასე მე მაქვს რესტორანი ებრაული საჯმელი. და აქ იყო მომღერალები, აქ იყო პროდიუსერი, აქ იყო ასე იყო ბევრი ადამიანი და ასე იყო. იყო ჩუმად 1 2 3 და ყველა. და მეთქი, რა ხდება? რატომ ასე ყველა? არა, არა უშავს, მეთქი, რატომ ებრაული საჭმელი რა არის? და ერთი თქვა, საჭმელი, იმიტომ რომ საჭმელი არის აქ და საჯმელი არის და მეთქი ვაიმე რას ამბობს? მე უკვე ბევრი წელი ანუ ეხლა ეგ გავიგე რომ რესტორნის მეპატრონე ყოფილხარ. დიახ, მე მაქვს რესტორანი ებრაული საჭმელი ბათუმში. კარგი, ყავს მუშტარი. ხო, ხუმუსი, ფალაფელი, შაქშუკა, როცა თქვენ ვიქნებით ბათუმში? ხუმუსი ასუქებს ეხა, კაი რა. გემრიელი კი მაგრამ ასუქებს. ხო? მაგრა, ჩემ რა გენაღვლება, მე და ბელამ ვიკითხოთ. ო. ეს იქნება ვაიმე, შენ ვიცი, კარგი. არა, შენ როგორც ქალბატონები ერიდებიან თორე. ნუ წონა ისედაც გაქვს და არ როგორ გეკადრებათ, მე კახელი მაგას გაკადრებ, ვით ფრანგი კი არა, პი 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 და რაღაცეები ვილაპარაკ. კარგი.